დავიწყოთ იმ სარჩელის რომელიც სარჩელით რომელიც კიევმა შეიტანა მოსკოვის წინააღმდეგ. რა არის ამ სარჩელის მთავარი მოტივი და მიზანი? აა პრველ სკოლისა სამწუხაროა რომ ჩვენ დღესაცაა ამ სისხლიანი მეუცი საუკუნის შემდეგ რომელიც გენოციდის საუკუნე და შერაცხული რო კიდევ გვიწევს ამ სისხლი სამართლის საერთაშორისო მექანიზმებზე საუბარი. ა თვითონ ეს ჰაგის სამართალი არის ერთ-ერთი მთავარი მექანიზმი, რომელსაც ითვალისწინებს საერთაშორისო სამართალი, კონკრეტული ინდივიდის დასასჯელად და ასწავობს საერთაშორისო სისხლის სამართლის random-ი მე პლატფორმა, შეიძლება იყოს ჰაგის სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლო, შეიძლება იყოს ჰაგის მართლმსაჯულების საერთაშორისო სასამართლო, შეიძლება იყოს, ვთქვათ, სტრასბურგის ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლო. და ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ბერკეტი, რომელსაც უკრაინა, რა თქმა უნდა, იყენებს თავისი როგორც სამართლებრივი, ისე სამართლებრივი უფლებამ, რომ აღკვეთოს ის სამხედრო агрессия, რომელსაც კაიეროს ერთი წევრი სახელმწიფო ახორციელებს მეორე სახელმწიფოს წინააღმდეგ. ეკნება ამას ისეთი თქვა, პრიცერი ეფექტი, რომ სამხედრო агрессия აღიკვეთოს და ახლობი რავადაზია საუბარი, რავადაში მსგავსი პრეცედენტების თანახმად, რავადაში განიღო ხო, მე სასამართლოს გავს ტიპის სარჩელი. აა დიახ, ზოგადად აა საიტა შორისო აა მასაჟულების სასამართლოს აკრიტიკებენ მისი მექანიზმების აა არა ეფექტიანობის გამო. აა თვითონ არსებობს თუმცა ის არის ერთადერთი პლატფორმა, რომელიც საიტა შორისო, რომელიც საიტა შორისო სამართალს გააჩნია. ა კონკრეტული მექანიზმები მიმართულია საითა შორისო შუამდობისა და უსაფრთხოების სამართლის ქუდის ქვეშ, რომელსაც ითვლის წინებს თვითონ გაეროს წესდება. მექანიზმები შეიძლება იყოს რამდენიმე რამდენიმე რაღაც კუტხით შეგვიძლია ჩვენის გამოვყოთ. ა ერთი ეს არის რომელიც თვითონ უკრაინამ გამოიყენა პირველ ეტაპზე, ეს მსხსაჭულების საერთაშორისო სასამათლოს კუტხით. ა მეტად ეს არის სახელმწიფოთა შორისის სასამათლო და კონკრეტული რაღაც ა ის მოლოდინები ჩვენ შეიძლება ნაკლებად გქონდეს, რომელიცაც ველოდებით და უკრაინა რომელიცაც ელოდება. მეორე ძალიან მნიშვნელოვანი პლატფორმა ის არის სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამათლო ჰაგის და სხვათა შორის საინტერესო ის არის ჰაგის პროკურორმა თვითონ გააკეთა განცხადება რამდენიმე დღის წინ ამ მიმართულებით რომ მე იგი ყურადღებით აქ zwrდება იმ მოვლენებს, რომლებსაც ადგილი აქვს თვითონ აღმოსავლეთ უკრაინის ტერიტორიაზე. ანუ ესეც ერთ-ერთი შეიძლება იყოს საინტერესო მიმართულება აი ამ საერთაშორისო მშვიდობისა და უსაფრთხოების სამართლის კუთხით. რაც ეხება აღსრულების მექანიზმებს, როგორ დაავალდებულებს, თქვათ იმ შემთხვევაში თუ კიევის სასარგებლოდ დადგა ეს განაჩენი, როგორ დაავალდებულებს თქვათ ჰაგის სამართალდამჯულების საერთაშორისო სასამართლო რუსეთს რომ გაიყვანოს ჯარები ან იმ გადაწყვეტილების ახსნულებას რომელსაც გამოიტანს ეს სამართალო. ზოგადად ჰაგის მარშაჯულების საიტაშოვის შესახებ რომ სასამარტო თვითონ ჰაგის სისხლის სამართლის საიტაშოვის შესახებ არის ორი დამოუკიდებელი პლატფორმა ადამიანის უფლებათა დაცვის კუთხით თვითონ როგორც გითხარით ეს არის პროცესი და არა რაღაც კონკრეტული ეპიზოდი შეიძლება ამას კონდეს რაღაც კონკრეტული დროითი ეფექტი, თუმცა ეს არნიშნავს იმას, რომ ეს მექანიზმი არის გაშვებული და ეს არნიშნავს იმას, რომ ვთქვათ, სხვა მექანიზმები შეიძლება იმავე პლატფორმის ნაწილში არ იქნეს გამოყენებადი. კონკრეტული არის ასეთი პერიოდი შემოფარგული არის საერთაშორისო სამართლით, როგორც გითხარით, ეს ადმინისტრის უფლება опલેмиებს და როცა შეიძლება ერთი მხრივ იყოს ძალიან ისეთი მარტივად განხორციელებადი, მაგრამ მეორე მხრივ თვითონ სამართლიანობის აღდგენა ეს არის ხანგრძლივი პროცესი კონკრეტული აგრესორების დაჟაც და კონკრეტული ეფექტიანი ზომების გატარებით. а разნიშნავს, რომ განვუმარდოთ მაყურებელს, რასნიშნავს დანაშაული კაცობრიობის წინააღმდეგ, რომელი სასამართლო ადგენს, რომ ეს იყო დანაშაული კაცობრიობის წინააღმდეგ და მსგავსი პრეცედენტებიც რომ გაიხსენოთ, ვინაიდან ბოლო დღეების განმავლობაში ხშირად ისმის ხოლმე ეს, რომ შესაძაც საუბარია თქვა იგივე, ჩერნობილის ატომური ელექტროსადგურის შესაძლო დაზიანებაზე რუსეთის მხრიდან და ამას შემდეგ და ამას შემდეგ ვინ ადგენს იმას, რომ ეს არის კაცობრიობის წინააღმდეგ დანაშაული. როგორც მოგახსენეთ, ეს ერთი პლატფორმა ის არის ჰაგის საერთაშორისო მსაჯულების სამართლოსი. ეს სახელმწიფოთა შორის დავის განხილოს და მას ინდივიდუალური სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობის დაფუძნების შესაძლებლობა არ გააჩნია. მეორე, ეს არის ჰაგის სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლო, რომელიც ინდივიდუალური სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობას აწესებს უშუალოდ აეს მათ შორის ადამიანურობის წინააღმდეგ მოქმედი დანაშაულების, გენოციდის დანაშაულის, ომის დანაშაულის, მათ შორის აგრესიის დანაშაულის და საინტერესოა ის რომ აი ეს ჰარგის პროკუროрна როდესაც გააკეთა განცხადება რამდენიმე დღის წინ თვითონ უკრაინა არ არის ამ რომის სტატუტის წევრი სახელმწიფო, ანუ სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლოს წევრი სახელმწიფო ა და საინტერესოა ის რომ 2015 წელს თვითონ მან სპეციალური დეკლარაციით გაავრცელა იურისდიქცია სასამართლოსი რითაც პროკურატურის ოფის დართნება 2014 წლის შემდეგ შანდელ დანაშაულებზე გაავრცელოს ინდივიდუალური სისხლის სამართლებრივი ასოქმისგებობის დაფუძნების იურისდიქცია ეს მოიცავს მათ შორის ადამიანურობის წინამდებათულ დანაშაულებს თქვენ რომელიც ახსენეთ ასევე კაცობრიობის წინამდებათულ დანაშაულს რომელიც არის а, בנוגע тому,сайскацуברוביצინაנדו שלפופארטו דפיניציה, რომელიც მათ შორის მოიცავს גנוצידיםס עצ ადამიანურობის წინამდელ დაנשאוליםსაც, ომის დაנשאוליםს. თუმცა ძალიან საინტერესო ერთ-ერთი ეს არის საერთაშორისო მშვიდობისა და უსაფრთხოების პლატფორმის აი სამართლის კუთხით ეს არის აგრესიის დაנשאולי შემაადგენლობა, რომელიც ერთ-ი მხრივ ახდენს კრიמינალიზაციის ძალის უკანონო გამოყენებისას და მეორე მხრივ

ერთი სახელმწიფოს მიერ მეორე სახელმწიფოს წინააღმდეგ აგრესიული აქტის კრიმინალიზაციის, ანუ როგორც ასეთის, რომელსაც 1974 წლის რეზოლუცია აღიარებს და საერთაშორისო სამათალში არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ბერკეტი. თვითონ რა თქმა უნდა, ნებისმიერი შექმედება, რომელიც დღეს ახორცields რუსეთის ფედერაცია თვითონ უკრაინის წინა ამდეგ შვენ რომ შეუდაროთ იგი агреსიის acts-ის დეფინიციას ეს გამოხატავს საერთაშორისო კონკრეტული სამათლის კუთხით კონკრეტული სუბიექტის სახელმწიფოს ამ შემთხვევაში უკრაინის სუვერენიტეტის სუვერენიტეტის ხელყოფას, დამოუკიდებლობის ხელყოფას და მის ტერიტორიული მტკივნობის ხელყოფას. ძალიან მოკლედ ბოლო კითხვა მინდა დაგისვათ, თქვენ თქვით რომ პროკურორი, ჰააგის პროკურორი უკვე აქვირდება ამ საქმეში. საქართველოს შემთხვევაში როგორი როგორია 2008 წლის ომის შემთხვევაში, როგორც ვიცი, იძიებენ ამ საქმეს, ჯერ კიდევ გამოძიების პროცე შე, თუმცა ჩვენ გვახსოვს მედიას რომ ჩამოვიდა ჰააგის პროკურორი საქართველოში 2015 წელს, ანუ დაახლოებით 7 წლის შემდეგ. ა იმ შემთხვევაში როგორი იყო, მაშინვე აკვირდებოდა პროცესშივე აკვირდებოდა ჰააგის შესაძლებლობას. ა მოგახსენებთ ეს ცოტა ისეთი ხანგრძლივი პროცესია, როგორც გითხარით. ა აი მაგალითად 2014 წლის მოვლენimantan მივარტები ჰააგის სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლოს გამოძიება. ა ჯერ არის წინასარი მოკლვის ეტაპზე, ანუ როგორც ასე თი გამოძიების ეტაპზე არ გადასულა. უკრაინის მოვლენებთან მიმართებით და რაც შეეხება საქართველოსთან მიმართებით, საქართველოს ამერთები ეს დაიწყო გამოძიება, უკვე გამოძიების ეტაპზე ჩვენ ვყოფებით და ორივე უკრაინაც და ა საქართველოს არის უნიკალური პრეცედენტი, ვინაიდან ის ეხება ევროპას ერთი მხრივ გაეროს უშიშროების საბჭოს მუდმივ მოკμεდ წევრს, რომელიც არგებს ვეტოს უფლებით და საქართველო ანუ რუსეთის ფედერაციას და თვითონ საქართველოს რა თქმა უნდა პრეზიდენტი არის შეიძლება იყოს სამაგალითო თვითონ უკრაინისთვის, მაგრამ საქართველო ო არის რომის სტატუტის ეს ჰაგის საერთაშორისო სასამართლოს წევრი ქვეყანა განცხადებით უკრაინისგან რომელიც არ არის და უშორო და agressis დანაშაულთან მიმართებით ეს משრულანია ჩვენ რომ აღნიშნოთ ა ჰაგის პროკურორმაც ხათაშორის აღნიშნა რომ მას არ აქვს იურისდიქცია agressis დანაშაულთან მიმართებით ვინაიდან არც ერთი სახელმწიფო და არც მეორე სახელმწიფო, არც უკრაინა და არც რუსეთის ფედერაცია არ წარმოადგენს რომის რომის სტატუტის წევრ სახელმწიფოს და ის მექანიზმები რომლებიც არსებობს გაეროს უშიშების საბჭოს მიმართვის ფონდზე, თქვათ რომ ეფექტიანი იყოს ეს უფრო ღონისძებების გატარება, ამას ამის შესაძლებლობა თვითონ პროკურეს არ გააჩნია და ეს შეიძლება თქვათ რუსეთის ფედერაციამ დაბლოკოს მისი ეგレწოდებული ვეტოს უფლებით. თუმცა კიდევ ერთხელ მომბერკეტები არსებობს, ვინაიდან ეს агреსიის დანაშაულთან მიმართებით, რომელი მექანიზმებიც მატერიალური და მენტალური არსებოს ეს შესაძლებელია სხვა კუთხით ჰაგის პროკურორმა გამოიყენოს მაგალითად ადამიანურობის წინამდებურ დანაშაულთან დაკავშირებით, რომელიც სახელმწიფოს ელემენტსაც შეიცავს, როგორც ასეთს რომ ეფექტიანი საიტიაშოსო სამართლებრივი ზომები გატარდეს.